საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა არის არაძალადობრიობა, როგორც კონფლიქტების მოგვარების მშვიდობიანი გზა და მაჰათმა განდი. მეოცე საუკუნე კაცობრიობის ისტორიაში არამხოლოდ სისხლის მღვრელი ომებით არის ცნობილი, არამედ კონფლიქტების დარეგულირების მშვიდობიანი გზების ძიებითაც. მეოცე საუკუნის საზოგადოებრიობის დამოკიდებულება კონფლიქტების მიმართ მკვეთრად შეიცვალა, რამაც გარკვეული ასახვა ჰპოვა საერთაშორისო პოლიტიკურ მოვლენებზე. დღითიდღე იზრდება დიპლომატიურ მოლაპარაკებათა როლი კონფლიქტების დარეგულირების სფეროში. იზრდება საერთაშორისო სამოქალაქო თუ პოლიტიკური ორგანიზაციების მნიშვნელობა და მონაწილეობა კონფლიქტურ კერებში აღნიშნული კონფლიქტების მშვიდობიან ფაზაში გადასაყვანად. არაძალადობრიობა, როგორც პოლიტიკური მიზნის მისაღწევად არსებულ საშუალებათა ერთობლიობა დაკავშირებულია უდიდესი ინდოელი საზოგადო და პოლიტიკური მოღვაწის მაჰათმა განდის სახელთან. მოჰანდას კარამჩანდ განდი. Იგივე მაჰათმა, როგორც მას შემდგომ უწოდეს ინდოელებმა, რაც ნიშნავს სანსკრიტულად დიაცულს. Სწორედ ეს ადამიანი გახლავთ მსოფლიოში პირველი ადამიანი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა და დააფუძნა მშვიდობისათვის არაძალადობრივ მოძრაობის ბაზა და არაძალადობრივ მოძრაობის ორგანიზაციას. მე-18 საუკუნიდან ინდოეთი წარმოადგენდა დიდი ბრიტანეთის კოლონიას. ეს უკანასკნელი ბრიტანეთის სამრეწველო პროდუქციისათვის ნედლეულის წყაროსა და გასაღების ბაზარს წარმოადგენდა. უმდიდრესი ქვეყნის მოსახლეობა უკიდურეს სიღატაკეში ცხოვრობდა და განიცდიდა ეთნიკურ თუ რელიგიურ დისკრიმინაციას. ასეთივე მდგომარეობა იყო სამხრეთ აფრიკაშიც, რომელიც ასევე ინგლისის კოლონიას წარმოადგენდა და სადაც ასობით ათასი ინდოელი ჩადიოდა სამუშაოდ პლანტაციებში თუ ალმასის საბადოებზე სამუშაოდ. მათი მდგომარეობა უკიდურესად მძიმე იყო, რაც თავის თვალით ნახა სამხრეთ აფრიკაში სამუშაოდ გაგზავნილმა მაჰათმა განდიმ. სწორედ აქ თავისი თანამემამულეების დასახმარებლად, მათი უფლებების დასაცავად გადაწყვიტა დაეწყო მოძრაობა და დაეფუძნებინა სწორედ არაძალადობრივი ორგანიზაცია. Იმ დროს, როდესაც გემი, რომელზეც თავად მაჰათმა განდი თავის ოჯახთან ერთად და სხვა ინდოელ თანამგზავრებთან ერთად მიადგა სამხრეთ აფრიკის ერთ-ერთ სანავსადგურო ქალაქ დურბანს, ნაპირზე მათ დახვდათ აგრესიული თეთრკანიანთა ბრბო, რომელიც არ უშვებდნენ ინდოელებს სანაპიროზე და მოითხოვდნენ ისინი უკან გაბრუნებულიყვნენ. საინტერესოა, რომ თავად სამხრეთ აფრიკის ხელისუფლების და პოლიციის პოზიციაც ასეთივე იყო. ისინი ურჩევდნენ ინდოელებს უკან გაბრუნებას. თუმცა მაჰათმა განდიმ თავის თანამემამულეებს მოუწოდა მოთმინებისკენ, იმისკენ, რომ მათ არ დაეხიათ და დაეცვა თავიანთი პოზიცია. 23 დღის განმავლობაში გრძელდებოდა მოლაპარაკება ხელისუფლებასთან, ბოლოს როგორც იქნა, საშუალება მიეცათ ინდოელებს ქალაქ დურბანის სანაპიროებზე გადმოსვლის, თუმცა თავად მაჰათმა განდი მაინც გახდა მსხვერპლი რასისტი თეთრკანიანებისა. იგი სასტიკად იქნა ნაცემი და ეს ამბავი იმდენად გახმაურდა, რომ თავად ლონდონი ჩაერთო ამ საქმის გამოძიებაში. როდესაც მაჰათმა მიიწვიეს და მოსთხოვეს ამოეცნო დაკავებული პირები, მან განაცხადა, რომ მე მიმაჩნია, უნდა დაისაჯოს არა ამ საქმის შემსრულებელნი, არამედ ორგანიზატორნი, რომელთა შორისაც ერთ-ერთი თქვენ ბრძანდებითო. მაჰათმა განდიმ სამხრეთ აფრიკაში მცხოვრები უკიდურესად შეჭირვებული ინდოელი თანამემამულეების დასაცავად ჩამოაყალიბა ინდოეთის ნაციონალური კონგრესი. სწორედ ამ ორგანიზაციის საშუალებით იგი ხელისუფლების წინაშე აყენებდა მეტად მცხარე მწვავე საკითხებს. მაჰათმა განდიმ ხედავდა რა, თავის თანამემამულეების უკიდურესად მძიმე მდგომარეობას, გადაწყვიტა დაეწყო მშვიდობიანი ბრძოლა, არაძალადობრივი ბრძოლა, სატიაგრაჰა. სატიაგრაჰა იგივე სიმტკიცე ჭეშმარიტებისადმი რწმენაში წარმოადგენს მშვიდობიან აჯანყებას, წარმოადგენს წინააღმდეგობას და დაუმორჩილებლობას სიძულვილის გარეშე. სატიაგრაჰას წარმომადგენლების ერთადერთი იარაღი მათი სიცოცხლე და ღრმა რწმენა იმისა, რომ
მათ ასე ცხოვრება აღარ შეუძლიათ და აღარ ცურთ. მაჰათმა განდი სატიაგრაჰას დაწყებამდე ყოველთვის აფრთხილებდა ხელისუფლებას და აი პირველი სატიაგრაჰა განხორციელდა 1908 წელს იოჰანესბურგში. როდესაც სამხრეთ აფრიკის ხელისუფლება გამოსცა ბრძანებულება, რომ ყველა ინდოელი განურჩეულად ასაკისა, სქესისა, სოციალური მდგომარეობისა რეგისტრირებულ ყოფილიყვნენ პოლიციის დაწესებულებებში და მათ თავიანთი ანაღბეჭდიც დაეტოვებინა, თითის ანაღბეჭდი. ცხადია, ეს ბრძანება ყოველ ინდოელს პოტენციურ დამნაშავედ მიიჩნევდა. ცხადია, ამ მოთხოვნას სასტიკი უკურეაქცია მოყვა და სწორედ მაჰათმა განდის მითითებით იოჰანესბურგში ასობით 1000 ინდოელი შეიკრიბა და მათ დემონსტრაციულად დაწვეს სარეგისტრაციო მოსაწვევი ბარათი. ეს განწყობა სამხრეთ აფრიკის სხვა ქალაქებსაც გადაედო და საბოლოოდ, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება მაჰათმა განდიც და მისი მომხრეებიც დააპატიმრა, შედეგად ამ სატიაგრაჰას მოყვა ის, რომ აღნიშნული კანონი ვერ განხორციელდა და ვერ ძალაში ვერ შევიდა. მეორე სატიაგრაჰა კი დაიწყო ისევ სამხრეთ აფრიკაში 1913 წელს, როდესაც სამხრეთ აფრიკის ხელისუფლებამ გამოსცა კანონი, უფრო სწორად ჯერ კიდევ კანონპროექტი, რომლის საფუძველზეც ინდოელებს ეკრძალებოდა თავისუფალი მიმოსვლა მთელი სამხრეთ აფრიკის ტერიტორიაზე. ამას კვლავ მოყვა მაჰათმა განდის ინიციატივით მეორე სატიაგრაჰას დაწყება. ქვეყანაში ასობით 1000 ინდოელი გამოვიდა და მათ დაიწყეს მშვიდობიანი დემონსტრაცია და სამხრეთ აფრიკის ერთ-ერთ პროვინციის, კერძოდ ტრანსვალიის მიმართულებით მსვლელობა. აღნიშნულ მრავალ ათასიან მსვლელობას დაუპირისპირდა პოლიცია, თუმცა პოლიციამ ვერ გაბედა იარაღის გამოყენება. მათ გადაწყვიტეს მხოლოდ ცხენებით გადაევლოთ მშვიდობიანი მანიფესტატებისთვის. ინდოელები მიწაზე დაწვნენ, ხოლო მიწაზე გაწოლულ ადამიანებს კი ცხენებმა აღარ გადაუარეს. მიუხედავად იმისა, რომ მოცემულ სატიაგრაჰასაც მოჰყვა ახალი ტალღა რეპრესიების, შემდგომ უკვე იარაღის გამოყენებაც, პრაქტიკულად გაამართლა მაჰათმა განდის აი ამ სტრატეგიამ და აღნიშნული კანონპროექტიც ვერ განხორციელდა. საერთაშორისო საზოგადოების რეაქციაც მეტად მწვავე იყო. მსოფლიოს მოწინავე საზოგადოება, ევროპისა თუ ამერიკის მეცნიერები, ფილოსოფოსები, მწერლები გამოდიოდნენ და გმობდნენ სამხრეთ აფრიკის ხელისუფლების პოლიტიკას და თანადგომას უცხადებდნენ ინდოელებს თავიანთი უფლებების დაცვისათვის ბრძოლაში. საბოლოოდ იძულებული გახდა სამხრეთ აფრიკის ხელისუფლება უკან დაეხიათ და 1914 წლისათვის მათ გაუქმეს ინდოელთა უფლებების შემზღუდავი და შეურაცხყოფელი ყველა კანონი. საყურადღებო ერთი ფაქტი, რომ თავად ერთ-ერთი ჩინოვნიკი სამხრეთ აფრიკისა შეხვედრისას მაჰათმა განდთან დაბნეული აღნიშნავდა, რომ მე მირჩევნია, რომ თქვენ ზოგჯერ აგრესიას მიმართავდეთ, აგრესიულ ქმედებებს, რადგან ამ შემთხვევაში მეცოდინება მაინც როგორ დაგიპირისპირდეთო. იმდენად შოკის მომგვრელი უცხო იყო თავად ხელისუფლებისათვის მაჰათმა განდის მიერ არჩეული მშვიდობიანი დაუმორჩილებლობის სტრატეგია, რომ ნამდვილად ძალზე შთამბეჭდავათი მოქმედა ამან ხელისუფლების უკანონო პოლიტიკაზე და ფაქტიურად, როგორც უკვე აღნიშნეთ, სამხრეთ აფრიკის ხელისუფლება უკან დაიხია და მათ უფრო სამართლებრივი პოლიტიკის განხორციელება დაიწყეს ინდოელების მიმართ. მე ზემოთ აღვნიშნე, რომ მე-18 საუკუნიდან მოყოლებული ინდოეთი წარმოადგენდა ინგლისის კოლონიას. ძალზე დიდი მსხვერპლი გაიღო ინდოელმა მოსახლეობამ პირველ მსოფლიო ომში. ასობით 1000 ინდოელი იბრძოდა ბრიტანელთა სამხედრო რიგებში, ხოლო ომის შემდგომ დაწყებულ შიმშილს და ეკონომიკურ კრიზისს და სხვადასხვა სახის დაავადებებს 13 მილიონი ინდოელი სიცოცხლე ემსხვერპლა. ინდოელები ფიქრობდნენ, რომ გამარჯვებული ინგლისი დაუფასებდა მათ ასეთ ერთგულებასა და თავდადებას, მაგრამ მათი იმედები გაცრუვდა. ინდოეთის ნაციონალური კონგრესი, რომლის მიზანიც იყო თავის ქვეყნის ბრიტანული ბატონობის უღლისაგან გათავისუფლება, სხვადასხვა გზებს ეძებდა მიზნის მისაღწევად. პოლიტიკოსთა ნაწილი შეერაღებულ აჯანყებას უჭერდა მხარს, ნაწილი კი ინგლისისაგან
გარკვეულ ხარისხის თვითმმართველობის მოპოვებას ოცნებობდა. რეალურად კი არც ერთი გზა არ იყო ქვეყნისათვის პერსპექტიული. და ასე დროს მაჰათმა განდი ინდოელ მოსახლეობას სრულიად ახალი გზა, ჩვენს მიერ უკვე ნათქვამი სატიაგრაჰას გზა აჩვენა, რომელმაც ჩვენ უკვე მალე ვნახავთ თუ როგორ წარმატებით იმუშავა და ქვეყანა ნამდვილად მიიყვანა დამოუკიდებლობამდე. 1930 წელს მაჰათმა განდიმ ინდოეთის მართველს ლორდ ირვინგს მისწერა წერილი. ამ წერილში მოცემული იყო 11 პუნქტიანი მოთხოვნა, მათ შორის იყო მოთხოვნა იმაზე, რომ გაუქმებულიყო ინგლისის მონოპოლია მარილის მოპოვებაზე და წარმოებაზე, გათავისუფლებულიყვნენ პოლიტიკური პატიმრები, შეზღუდულიყო, შემცირებულიყო ადმინისტრაციული და სამხედრო ხარჯები და ასევე შემოღებულიყო მიწისარგებლობაზე მთელი რიგი შეღავათები. წინააღმდეგ შემთხვევაში მაჰათმა განდი აფრთხილებდა ინდოეთის ხელისუფლებას, რომ იგი დაიწყებდა სატიაგრაჰას. ლორდ ირვინგმა ყურადღება არ მიაქცია მაჰათმას მოთხოვნას და აი ამავე წელს, 1930 წლის 11 მარტს, მაჰათმა განდი თავის 70 თანამოაზრესთან ერთად გამოვიდა აშრამიდან. აქვე გეტყვით, რომ აშრამი წარმოადგენდა ბანაკს, სადაც თანამოაზრეები ერთად ცხოვრობდნენ და მოღვაწეობდნენ, და აი აშრამიდან დაიწყო მაჰათმა განდიმ მთელი ოკეანის სანაპიროზე მსვლელობა. იგი ჩერდებოდა ყველა სოფელში, ყველა დასახლებაში და მოსახლეობას მოუწოდებდა ერთობლივ მსვლელობაზე, დემონსტრაციაზე არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ და მშვიდობიანი დაუმორჩილებლობისაკენ. ინდოეთის მოსახლეობა ცხადია მაჰათმას ამ მოწოდებას გამოეხმაურა და მთელ ქვეყანას მოედო ეგრეთ წოდებული მარილის მარში. მოსახლეობა ინგლისის მიერ გამოცემული ბრძანების საწინააღმდეგოდ თვითნებურად კუსტარულად ხდიდა მარილს. მე შეგახსენებთ, რომ თავად ინგლისის ხელისუფლებას და ინგლისელ მრეწველებს ჰქონდათ მონოპოლია ქვეყანაში მარილის მოპოვებას და ინდოელებს ეკრძალებოდათ მარილის წარმოება. თელს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, თელ ქვეყანას მოედო მშვიდობიანი მანიფესტაცია, მსვლელობა, და აი როდესაც გადაწყვიტეს ინდოელებმა ერთ-ერთი ინგლისური მარილის საწარმო დაეკავებინათ, მათ წინ აღუდგა პოლიციის კორდონი და ინდოელები ყოველგვარი ბრძოლისა და აგრესიის გამოყენების გარეშე მაინც წინ მიიწევდნენ და მათ პოლიცია უპირისპირდებოდა რეზინისა თუ რკინის ხელკეტებით. და საინტერესოა ის, რომ ინდოელები თავის დაცვასაც კი არ ცდილობდნენ, ისინი ხელსაც კი არ იფარებდნენ თავზე და სახეზე. პოლიცია კი მათ დაუნდობლად სცემდა. აი ამ ფაქტმა მთელს ინდოეთში საყოველთაო აღშფოთება გამოიწვია და მთელი ინდოელი მოსახლეობა აღდგა და დაიწყო მასობრივი საყოველთაო დაუმორჩილებლობა. მაჰათმა განდი ცხადია დააპატიმრეს მისი მომხრეებიც. ქვეყანა პარალიზებული აღმოჩნდა, შეწყდა ტრანსპორტის მუშაობა, დაიხურა მთელი რიგი საწარმოები, ასევე სკოლებიც, სავაჭრო ობიექტები, ფოსტა, ტელეგრაფმა შეწყვიტა მუშაობა, თვით სახელმწიფო დაწესებულებებიც კი აღარ მუშაობდნენ. ფაქტიურად უკვე ინგლისის ხელისუფლება ჩიხში აღმოჩნდა, იგი იძულებული გახდა მაჰათმა განდი და მისი მომხრეებიც გაეთავისუფლებინა. ძალზე მწვავე იყო საერთაშორისო საზოგადოების რეაქცია, მათი ანტიპანტია სულ უფრო და უფრო იზრდებოდა ინგლისის ხელისუფლების მიმართ, ხოლო სიმპატია კი ინდოელებისა და მაჰათმა განდის პოლიტიკის მიმართ. საბოლოო ჯამში ინგლისის ხელისუფლება თანდათან ხედავდა, რომ მისი პოლიტიკა ქვეყანაში მარცხდებოდა, თავად მეტროპოლია სერიოზულ ეკონომიკურ პრობლემებსაც აწყდებოდა ქვეყანაში. მაჰათმა განდის მოწოდებით ინდოელმა მოსახლეობამ ბოიკოტი გამოუცხადა ინგლისურ სამრეწველო პროდუქციას და ისინი არაფერს ყიდულობდნენ ინგლისური წარმოებისას. და საბოლოოდ ინგლისის ხელისუფლება ნელ-ნელა დაიწყო ინდოეთში თავისი პოზიციების დათმობა და ყველაფერი ეს დაგვირგვინდა იმით, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, 1947 წელს, დიდმა ბრიტანეთმა სნო ინდოეთის დამოუკიდებლობა. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამით დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.